საღამო მშვიდობის ყველას, აბა როგორ ვართ? მოვედი ჩემო ძვირფასებო. მოვედი და მოგიკითხავთ ყველას დიდი სიყვარულით. დღეს ესე მოვედი ამ ფონით, იმიტომ რომ ხერხემლის პრობლემა მაქვს და მოვკალათდი საწოლზე, ასე რომ მომიტევეთ. ნაპატიეთ მეგობრებო, სხვა გზა არ მაქვს. ამიტომ დღეს ასე ვიქნებით. ეს ესე ვიქნებით, თუმცა რაღაცას მაინც მოვიფიქრებ. აბა როგორ ვართ? საღამო მშვიდობის ყველას, მოგესალმებით, მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით და მოვედი ჩემო ძვირფასებო. მოვედი თქვენთან, უღრმესი მადლობა ყველას, თითოეულ თქვენთაგანს. უღრმესი მადლობა ყველას, მეშინია რომ არა მომიყირავდეს ტელეფონი. აი ამ ჭიამაიას დავდებ აქებას ეს ჭიამაია კი ბატონო და შეიძლება რომ დავდოთ მეგობრებო და შეიძლება კიდე დავდოთ. მოდი ეს ჩვენი ოქროს გასაღებიც დავდოთ. მართალია კუ, მაგრამ აიც მართალია კუ, მაგრამ აიც პარჩაც. აბა როგორ ვართ? ჯერ ჩემი ხმა როგორ ისმის მეგობრებო და მე როგორ ვართ? დღემ როგორ ჩაიარა? რამე მიშველე რაო? მეგობრებო, საშველი ერთია. დაიკიდე მოგეშვება ძმაო. ხო, აი ესე მეგობრებო. უღრმესი მადლობა ყველას. შველა თუ გინდათ მეგობრებო, საკუთარ თავს თუ გინდათ რომ მიშველოთ, დაიკიდოთ უნდა all new პროგრამე. ხო. სხვანაირად არ გამოგივათ. გარწმუნებთ 1000%-ით. სხვანაირად არაფერი გამოგივათ, ასე რომ რაც ადრე დაიკიდეთ დასაკიდებელს, შენს გეშველება, მეც მეშველება და ტრიფონიასაც ეშველება. ხა, ასია მეგობრებო, კი, ეხლა მოდი მე მინდა გადავაზიარო. მაპატიეთ, აი დღეს მთელი დღეა არ მქონია სპაზმები და მოვედი და მეგობრებო უკვე დამეწყო. მაპატიეთ, მაგრამ დამეწყო. ნუ რა ვქნათ, ესეც ერთ-ერთი რაღაც მინიშნებისა ადამიანი მოდის რთული ენერგიით, ანუ პრობლემებით, ამიტომ არა მეგობრებო, კითხვაზე პასუხი არ მექნება და იქნება მასწავლოთ როგორ გამოვიტანო აი აქ ეკრანზე ეს რომ კითხვა პასუხი არ მაქვს. ხო, იქ დავაწერე სანამ დავიწყებდე ლაივის ჩართვას, ანუ სანამ დავაჭერ ხელს რომ ლაივი უნდა ჩავხტო, იქ კი დავაწერე კითხვების გარეშე, მაგრამ აქ ეთყობა არ ჩანს. იქნება მასწავლოთ როგორ მოვიქცე. ხო, მე ავანთებ ეხლა დარჩენილ სათელს. დღეს მქონდა დასვენების დღე, მაგრამ იმდენად შეუძლოთ ვიყავი მეგობრებო. ფეხზე ვერ ვდგებოდი, გარეთ ვერ გავედი. ჯერ ერთი ძალიან ცუდი ამინდია ჩვენთან და ესეც იყო ერთ-ერთი ხელის შემშლელი ფაქტორი, მაგრამ არც ეს შემიშლიდა ხელს, უბრალოდ ხერხემლის პრობლემა მაქვს მეგობრებო. საღამო მშვიდობის ანა მარია, როგორ ხარ ჩემო კარგო? აბა როგორ ხარ? მოკლედ მეგობრებო, დღეს დღევანდელი ჩვენი ლაივის თემა იქნება ესეთი სათაურით. ხო, რაღაც მეგობრებო მოულოდნელ უსიამოვნებებს წააწყდით დღეს? არა, კითხვა პასუხი არ მაქვს მეთქინ. არ მაქვს კითხვა პასუხი ადამიანო. მეგობრებო, კითხვაზე პასუხი არ მაქვს. აქ მაჩვენებს ამოვარდნილი სურათი და მეუბნება რომ მოულოდნელ უსიამოვნებას წააწყდით დღეს. ეს იყო თქვენთვის ძალიან შემაშფოთებელი. აი, არ ელოდით ამ ყველაფერს. არ ელოდით.
ხო. ადამიანები ყველანაირ ხერხს მიმართავენ, რომ გამოგიყვანონ წყობიდან. აი, წყობილებიდან რომ გამოგიყვანოთ, მეგობრებო. ყველაფერს აკეთებენ. ყველანაირი ხერხის გამოყენებით. ესეთი იყო თქვენი ენერგიები. დღეს კიდევ რას გვეტყვის? ხო, ძალიან იკავებდით თავს, მინდა გითხრათ. ძალიან უბრალოდ რაღაც სიტუაცია გააქვთ ისეთი, რომ თითქოს ამ ხალხზე დამოკიდებულები ხართ, ან იყავით, ან რაღაც არის ისეთი, რის გამოც ამ ადამიანებთან, აი ამ ადამიანებიდან ვერ აღწევთ თავს. შეიძლება ეს იყოს კერძოდ ერთი ადამიანი და ზოგადად ადამიანებიდან ამ სიტუაციიდან ვერ გამოდიხართ. ხო, ძალიან ეწინააღმდეგებით თავს. არის ზემოქმედება. არის ზემოქმედება, მეგობრებო. კი, არის. არის ზემოქმედება. ეს შეიძლება იყოს ჩარევები, ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი რამ. მაგიაც, ადამიანების ჩარევები, ხელყოფა თქვენ ცხოვრებაში, ცხვირის ყოფა თქვენ ცხოვრებაში და სხვა ბევრი მრავალია კიდევ, რაც მეგობრებო, მოკლედ თქვენს ზოგადად ცხოვრებაში შეიძლება ადამიანები ერევიან. კიდევ თქვენი მოკლედ მეგობრებო, ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, ძალიან გარიყულად გრძნობთ თავს, ძალიან მიგდებულად. მოდი მაპატიეთ ამ სიტყვისთვის, მაგრამ ხო, აი უცებ რო აგიხსნათ ერთი სიტყვით, ძალიან მიტოვებულად, მიგდებულად გრძნობთ თავს, გადაგდებულად გრძნობთ თავს. ხო, კიდევ ძალიან დიდი გული გაქვთ. დიდი გული გაქვთ იმის მხრივ, რომ აი დიდი სიყვარული შეგიძლიათ, ერთგულება შეგიძლიათ, ყოველთვის ღებულობთ ყველაფერს გულღიათ, ყველას ღებულობთ გულღიათ, თუმცა ადამიანების უპატივცემულობასაც გულღიათ ხვდებით და ესე არ შეიძლება, მეგობრებო. განთავისუფლდით ამ ყველაფრიდან, განთავისუფლდით ზოგადად ადამიანებიდან. ადამიანები რას იტყვიან, ამაზე ნაკლებად უნდა იდარდოთ, რას იფიქრებენ, ვაიმე იმან ნეტა რა გაიფიქრა, ის რას იტყვის ჩემზე, ანდა იმას ნეტა იმან შეიძლება რა აი ხო რაღაც ესე. ხო. ამას თუ დიდი მნიშვნელობა აქვს, სხვები რას იფიქრებენ თქვენზე, მეგობრებო, ამ იდეით შორს ვერ წახვათ. თუნდაც ოჯახის წევრი რას იფიქრებს, თუნდაც შვილი რას იფიქრებს, ნეტა როგორი დედა ვარ, ნეტა როგორი მამა ვარ, ნეტა როგორი და როგორი, მეგობრებო, როგორი და ისეთები, როგორებიც ხართ. ხო. მიიღოთ უნდა საკუთარი თავი ისეთები, როგორებიც ხართ. არანაირი სხვისი აზრის გათვალისწინება. არანაირად ჩემო ძვირფასებო. ნახეთ, მოგეუბნებით. ვინ რას იფიქრებს, ვინ რას გამოაქვეყნებს, ვინ რას იტყვის თქვენზე სოციალებში, აი დარდი. ხო. ვისაც რა უნდა ის დაწეროს, ვისაც რა უნდა ის იფიქროს, ვისაც რა უნდა ის გამოაქვეყნოს, თქვენი გააკეთეთ და ვინ რას იფიქრებს, აი დარდი. ხო. უღრმესი მადლობა მორგანა, მეგობრებო, ყველა თითოეულ თქვენთაგანს უღრმესი მადლობა, გაიხარეთ. კიდევ თქვენი ენერგიები. სიამაყის გრძნობა, მეგობრებო, არ დაკარგოთ. ხო, ძალიან ამაყები ხართ და სიამაყის გრძნობა არასდროს არ დაკარგოთ. ეს რა მხრივ? იამაყეთ თქვენი ადამიანობით, საამაყოდ გაქვთ საქმე თქვენი გავლილი ცხოვრებით, თქვენი ღირსებით, თქვენი შემართებით, თქვენი გულით და თქვენი იმ დიდი სიყვარულით, რომელიც ამანაც ვერ გადააგვარა. ამანაც ვერ გადაგაგვარათ, მეგობრებო. ესეც ვერ მოქმედებს თქვენზე. თქვენზე ვერაფერი ვერ მოქმედებს. თქვენ საკუთარ თავს უშავებთ, მაგრამ სხვებს არა, მეგობრებო. ხო. ამიტომ ნახეთ, აღიარეთ უბრალოდ
და მიიღეთ თქვენი ცხოვრება, მიიღეთ გაკვეთილად, მიიღეთ ჭკუის სასწავლებლად, მიიღეთ გამოცდილებად და მიიღეთ დიდ, მოდი ასე ვიტყოდი, სტიმულად ის, რაც გაიარეთ. სამყაროა. ხო, და დატოვეთ ეს ყველაფერი იქ, სადაც საჭიროა. და დაასრულეთ ამაზე ფიქრი და ნერვიულობა. ესეთ ადამიანებთან კონტაქტი უნდა გაწყვეტოთ. ადამიანები, რომლებიც არ ღებულობენ ისეთებს, როგორებიც ხართ. ადამიანები, რომლებსაც თქვენ ცხოვრებაში დეპრესია, სტრესი შემოაქვს. ხო, ადამიანები, რომლებიც არ ღებულობენ ისეთებს, როგორებიც ხართ, მეგობრებო. აი ესეთი ადამიანებიდან შორს უნდა იდგეთ. საღამო მშვიდობისა, ჩემო ძვირფასებო. იუზერ მოგესალმები. ხო, ამიტომ არაფერზე არ უნდა იდარდოთ. საშველი ერთია, გაუშვით ნატრი ვისიოლი ბუკვიზე. ხო, გაიქეცით ესეთი ადამიანებიდან. და დატოვეთ მოგონებებში, ნახეთ? ფანტაზიები და ილუზიები, მოგონებები. ვასპამი ნანიე, მოგონებებში დატოვეთ. ესეთი ადამიანები. კონფლიქტური ადამიანები, რომლებიც თქვენს განწყობაზე მოქმედებენ ცუდად, რომლებსაც თქვენი შურთ, ადამიანები, რომლებიც ხო. აუცილებლად მეგობრებო. ხო, ვაი. არ ვიცი რამდენ ხანს გავქაჩავ ესე მეგობრებო, მაგრამ ვერ ვჯდები. დედას გეფიცებით, ვერ ვჯდები. აი, კონფლიქტი. ნახეთ? არავითარ შემთხვევაში კონფლიქტში არ შეხვიდეთ. ეს წაგართმევთ ძალიან დიდ ძალას, ენერგიას, გამოგფიტავთ, გაგანადგურებთ, დაგაცარიელებთ მეგობრებო. აი ვინც ეცდება თქვენს ანკესზე წამოგებას, რომ იმ ადამიანებს, რომლებსაც უნდა თქვენი ემოციაზე გამოყვანა, ხო, მეგობრებო, რომ წამოგაგოთ ემოციაზე, კონფლიქტურ ემოციაზე, არავითარ შემთხვევაში არ აყვეთ მეგობრებო. ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ და შებრუნდით და წადით. არავითარ შემთხვევაში, თორე ნახეთ, კრიზისი. შეხვალთ კრიზისში, შეხვალთ ძალის გამოცლაში, ენერგიას დაკარგავთ, ძალას დაკარგავთ, აი ხალის დაკარგავთ, გუნება განწყობას გაიფუჭებთ და ეს დაგაცარიელებთ. აი გაწურული ლიმონებით მოგაქცევთ. ხო, ამიტომ კონფლიქტში არ შეხვიდეთ არავისთან. სადაც კონფლიქტია, იქ თქვენ არ ხართ. არ უნდა იყოთ. და კიდევ რასაც ვხედავ აქ, არის ის, რომ ზოგადად ადამიანებს არაფრის მტკიცება არ დაუწყოთ კიდე მეგობრებო. არაფრის მტკიცება არ დაუწყოთ. იმიტომ რომ აზრი არ აქვს. ყოველთვის იმას იფიქრებენ, რაც სურთ და რაც მათ გონებაში აქვთ, რაც თანდაყოლილი აქვთ მეგობრებო. ამიტომ აზრი არ აქვს. განერიდეთ ძალიან ესეთ ადამიანებს, ესეთ სიტუაციას, ესეთ გარემოს. ჯობს იყოთ თქვენთვის მარტო არა, თავისუფალი მეგობრებო. არაგერიოთ მარტოობა თავისუფლებაში. აი, თუნდაც მარტო ეს გირჩევნოდეთ. უდაბნოში მარტო ყოფნა მირჩევნია, ვინემ ესეთ სიტუაციაში და ესეთ ადამიანებთან, კონფლიქტურ ადამიანებთან ვიყო, აი ეს მირჩევნია. მე პირადად ეს მირჩევნია. კი. კი ბატონო. ამიტომ ესეთი იყო თქვენი ენერგიები მეგობრებო და ზოგადად ძალიან მიყვარს ნებისმიერი ტაროს დასტევი, თუ გამიშნელობა აქვს, ჩემთვის ყველა ტარო ქვია, იმიტომ რომ ზოგადად თავისითვე იძლევა რჩევებს. თუ კი რჩევა გჭირდებათ და ეს ნებისმიერ დროს გუჭირდება, თუნდაც უმნიშვნელო რჩევა დარიგებები, ამას ყოველთვის იძლევა მეგობრებო ნებისმიერი დასტა. ამიტომ აი ვგიჟდები ჩემს ნებისმიერ დასტაზე, ვგიჟდები მეგობრებო. ხო, ყოველთვის თან მაქვს, ახლოს მაქვს, თავთან, აი
სასტუმალთან მაქვს რო იტყვიან მეგობრებო, ხა. აი რა ვქნა. მოკლედ, ესეთი იყო თქვენი დღევანდელი ენერგიები, მეგობრებო. კი, ვიცი, რომელზეც ამბობთ. კი, ვიცი. არა, მე ის რაც მაქვს, ეს პრობლემური მაქვს, ეს დროებითი არა, მეგობრებო, ამიტომ არ შეიძლება მკვეთრი მოძრაობა, ისეთი დაჯდომა, ჯდომასაც გააჩნია, როგორ ვზივარ, არ შეიძლება სიმძიმეები და აი, ხვდებით ხო, ხერხემლის პრობლემა მაქვს. თან სიცივეები როა, თან დიაგარიც მაქვს, მოკლედ ერთი სიტყვით რთული სიტუაცია მაქვს ზამთარში. მოკლედ, უღრმესი მადლობა, ჩემო კარგო, გაიხარე იუზერ. აუცილებლად გავითვალისწინებ კი. ეხლა მინდა გადავიდე დღევანდელ ჩვენს, ხო, მინდა გაგაცნოთ ჩვენი დღევანდელი თემა, მეგობრებო. დღევანდელი ჩვენი თემა არის ესეთი ჩაფიქრებული ადამიანი და ხო ჩაიფიქრებთ ადამიანს და მოდი ესე ვკითხოთ რა გააცნობიერა თქვენი არ ყოფნით თქვენმა ჩაფიქრებულმა ადამიანმა ხო კიდევ მაქვს ესეთი ქვესათაურები მომზადებული მისი მოქმედება ამ არ ყოფნით გამოწვეული სიტუაციიდან რა მოქმედებები ექნება და კიდევ მაქვს ესეთი თუ უნდა ენდოთ ზოგადად ამ ადამიანს და კიდევ მექნება რჩევა თქვენ. ესეთი იქნება ჩვენი დღევანდელი ლაივი, სათაურები, მეგობრებო, ქვესათაურები. მოდი ახლა ჩაიფიქრეთ პარტნიორი და ნახოთ მისი ენერგიებიც, მეგობრებო, ამიტომ ჩემო ძვირფასებო გავარკვიოთ ახლა თქვენი ჩაფიქრებული ადამიანის ენერგიები, აი რაღაცნაირად მინდა გადავურიოთ ასტები მეგობრებო. ძალიან მინდა ავური, აი ნახეთ. გაუგებრობა, ნახეთ? აი ხელს არ მოვკიდებ, ნახეთ? ამოვარდა, ამობრუნდა. ისა და ამ ადამიანს ძალიან ბევრი დაფარული სეკრეტები აქვს. სეკრეტარშად მუშაობდა ეტყობა. აი როგორ შეიძლება თქვა. მეგობრებო. მეცინება. არა უშავს იუზერი. თქვენ კიდევ მეორე იუზერი ხართ, ძალიან ბევრი ამ სახელით. თქვენ მოუსწარით თქვენი პარტნიორის დასაწყის. ხა, აი პირველი ამობრუნებულია ეს პირველი სურათი. მეგობრებო, მოკლედ, რასაც არ მაცალა კარტების გადარება. ხო, რასაც საუბრობს არის ის, რომ გაუგებრობაში გაუგებარია ამ ადამიანის აქციელები თქვენთვის. ძალიან ბევრი დაფარული რაღაცები აქვს, თუმცა ხო, ეს ადამიანი მოგონებებში რაღაცებს იგონებს, წარსულში იგონებს კონფლიქტებს, ფანტაზიებში წარმოიდგენს რაღაცებს, მეგობრებო. იუზერ გაიხარე, უკეთესად მინდა ვიყო. ვისურვებდი უკეთესად ყოფნას, მაგრამ უფალს მადლობა. უფალს მადლობა მეგობრებო, ყოველი გათენებული დღისთვის და დაღამებული ღამისთვის. მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, ორიოდე წუთით უნდა დამელოდოთ. უნდა ამოვქეკო, იქნებ წამალი ვიყოვო, თორემ ვერ გავახცელებ. ნაპატიეთ, მოჩილესად ნაპატიოთ, უნდა მიგზა არ გვაქვს. აგე, ვოლტარელის ტაბლეტი უნდა დავლე, მეგობრებო, თორემ სწავლია. მე ვჯდები უკვე. ხა. სულ 2 წამი მეგობრებო. 2 წამი. აი ესე. გავაგრძელებ ჩემო ძვირფასებო, მომიტევეთ, მაპატიეთ.
და გავაგრძელებ. მოკლედ, ნახეთ, ნახეთ ახლა. ნახეთ, თქვენი პარტნიორი, თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი. რაზე ოცნებობს მისი ენერგიები? გული აქვს დამძიმებული, საცოდავათაა მეგობრებო. ეს ადამიანი საცოდავათაა. ფანტაზიებში წარმოიდგენს თქვენს ფეხმძიმობას. ეხლა სასაცილო ამბებს მოგიყვებით. სასაცილო არა, უბრალოდ თავისი ფანტაზიებს მოგიყვებით, მეგობრო, ნახეთ რა ხდება. ფანტაზიებში წარმოიდგენს თქვენს ფეხმძიმობას. როგორ მოდის თქვენთან, როგორ გეხვევათ, ამ სიტუაციას სასწაული თუ გინდათ ეს და გული ეკუმშება. სად შეგვიძლია? უბედური მისი დღე. სად შეგვიძლია მეგობრებო? სად შეგვიძლია შუქის გარეშე? ხომ მოვკვდი, ხომ ჩაუბნელდი მეგობრებო? ხომ ჩაუბნელდი? და ამიტომ დაბრუნება უნდა ამ ადამიანს. ნახეთ რა ქვემოდან სიყვარული. დიდი გულით. მე უფრო სწორად დიდი გულით ხარ. აქ ეხლა გული ხატია, მაგრამ უყურეთ ეხლა შეკუმშული გულით და დიდი სიყვარულითო. ეცინება. ჩვენ აქ ყოველ ჯერზე მის დადგმულ თეატრის წარმოდგენებს ვხედავთ მეგობრებო. ოვაციები გვაქვს არაჩვეულებრივი. ასე რომ ეს ადამიანი წარმოიდგენს ამ დიდ სიყვარულს თქვენთან დაკავშირებით. ფანტაზიებში წარმოგიდგენთ თუ როგორ ელოდებით ბავშვის დაბადებას, ოცნებების დაბადებას. ამ ყველაფერს წარმოიდგენს მეგობრებო წარმოსახვებში და უნდა რომ ეს რეალობაში აქციოს. საცოდავი მისი დღე. კი ბატონო. კიდევ მისი ენერგიები დღეს ძალიან შემოაწვა, სერიოზულად შემოაწვა მეგობრებო. დღეს სერიოზულად ნახეთ, სერიოზულად შემოაწვა. ამ ადამიანმა დღეს მე მგონია გამოიღვიძა მე მგონია სერიოზულად იფიქრა ამ ყველაფერზე, მაგრამ საქმე რაშიათ იცი, ვერაფერს ვერ აკეთებს. საქმეც მაგაშია, რომ ვერაფერს ვერ აკეთებს, ხელფეხშეკრულია. აღიარებს რომ ხელფეხშეკრულია მეგობრებო, აღიარებს რომ დააშავა თქვენთან, აღიარებს იმას რომ ძალიან ულამაზესები ხართ. ყველა თითოეულ თქვენთაგან ქალბატონს თქვენებური ეშხი გაქვთ მეგობრებო. თქვენებური ხიბლი გაქვთ. ყველა თითოეულ თქვენთაგანს. ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში აპირებს რომ ეს მამაკაცური ინი და იანი, თქვენ ხართ ინი და ეს მამაკაცი იანი, ამიტომ ამბობს რომ მინდა რომ პასუხისმგებლობა ავიღო, დღეს იფიქრა პასუხისმგებლობის აღებაზე. თუმცა ისიც იფიქრა რომ ეს ადამიანიც მიტოვებულად გრძნობს. ხო ხვდებით, ერთნაირ ენერგიებში ხართ მეგობრებო. საცოდავათაა გული აქვს დამძიმებული, ელვაში ნამყოფ თხასავითა. ეხა ამ ორ ფოტოს თუ დავაკვირდებით, ეხა მხატვრული თვალსაზრისით თუ აღვწერთ მეგობრებო, ეხა მომიტევებს უფალი, ელვაში ნამყოფ თხასავითაა და ესეთია დარჩენილი გაცინებული მეგობრებო. ვენდეტა. საწყალი. კაცოდავი მისი დღე. რა ქნას ახლა შანსები უნდა კი ეს ადამიანი შეიძლება წმენდებსაც იკეთებდეს. შეიძლება წმენდებსაც იკეთებდეს, იმიტომ რომ მეორე შანსის აღება უნდა თქვენთან დაკავშირებით. შერიგება უნდა რომ რაღაც ცვლილებები შეიტანოს იმპერიაზე გათავსებული ხართა. საიდან მოდის ეს სიტყვებია? რა სიტყვები, ანა მარია? კარტები მიცვია მეგობრებო. საუბარს არ მაცლის ეს ადამიანი და ანა მარია, დამიწერე რას გულისხმობ ჩემო კარგო. მე ხა ჩართული ვარ ამ ყველაფერში და ეხა უცებ უბრალოდ გადავავლე თვალი, ეს შენი წითელი ლოგო ხდება თვალში.
ხო, აი კაშკაშებ მოკლედ. შენ ისედაც კაშკაშებ და ასედაც. ხო, ასე რომ განმიმარტე აბა რას გულისხმობ. საიდან მოდის ეს სიტყვები ანა მარია და ხო ეხლა გავითავისე რას მეკითხები. ზევიდან, ზემოდან. ხა. მე ხა აქ რო ვაკონტროლებდე ჩემს სიტყვას მეგობრებო. რას გავს? ულვაში ნამყოფი. ელვაში ნამყოფით ხა. ელვაში. ხო, ელვაში ნამყოფთ ხასავით, ეს არის გურულების ერთ-ერთი სახუმარო ტერმინი. ხო, ანუ ადამიანი ხვდებით ახლა ხო, ელვაში რო თხა მოხდება, თმები აქ ყალზე დამდგარი. აი რაღაც შეცვლია. თმები აქ აი ეს ხარბებით, ხა. ხო და ეხა მე ვერ გავიცინებ, იმიტომ რომ გადავბჟირდები და მე ვერავდგები, რომ გადავყირავდე, ვერავდგები მეგობრებო. დედას ფიცავარ ვერავდგები. ხო და შეიძლება სკორი დამჭირდეს. სკორი ჯერ ისედაც მჭირდება უკვე წელის ტკივილის გამო და მე ხო ისედაც ამოყირავებული ვეღარ ავდგები მეგობრებო და უეჭველი სკორი დამჭირდება. სიხარულის ცრემლებს გაუმარჯოს. ხა. აი აღარ შემიძლია. ხა. ესეა ჩემო ძვირფასებო კი. გავაგრძელებ ახლა ამ საწოდავს. ელვაში ნაყოფით ხასავით მე მგონი განუმარტე რას ნიშნავს. მეგობრებო, ვინც არიცით, ელვაში ნამყოფით ხა, ელვაში მოხვედრილი თხა ნიშნავს შეშინებულ თხას, რომლებიც აი ელვაში მე მგონი ჯობია არ გავაგრძელოთ, მაგრამ მე უკვე გამოვიძახო სწორია. ვაიმე, აღარ შემიძლია. აღარ უნდა გავაგრძელო, მეგობრებო, თორემ მე უკვე всё დამეწყო. მე ვიცი ეგ თხაო. დედა მყავს გურულიო. რას ნიშნავსო? რა? მეგობრებო, რომ ავტვირთავ, მე მოусმინეთ, თორე ეხლა მე კიდევ ამაზე საუბარი რო დავიწყო, ლაივი უნდა გავთიშო. მეგობრებო, არ შემიძლია უბრალოდ. დედას ფიცავარ არ შემიძლია. ხო. ჯობია აღარ გავაგრძელო, იმიტომ რომ всё. დამეწყო. თავს ვეღარ შევიკავებ მე მეგობრებო და ლაივს ვეღარ გავაგრძელებ. ხო, მაპატიეთ, მაგრამ ვეღარ გავაგრძელებ მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, ამბობს იმას, ეს ადამიანი ამბობს იმას, რომ თქვენი ურთიერთობიდან წასვლა, ეს იყო კარმული გაკვეთილი, ჯერ ერთი, რომელიც ამ ადამიანს უნდა გაევლო და მეორე ის, რომ ეს უარი, თქვენთან უარი ამ ადამიანმა მაგიის გამო გააკეთა, ანუ მისი საქციელი, ეს ყველაფერი მოდიოდა, თვითონ ამბობს ასე, მაგიით. ანუ რაღაც მოხდაო, ამბობს თვითონ. მე მგონი თვითონაც იცის უკვე რომ მაგია მოხდა. ნუ თვითონ ასე ამბობს მეგობრებო, ხა დანარჩენი მე არ ვიცი. ხო. ამიტომ მეგობრებო, თვითონ აბრალებს მაგიას. ნუ არ არის გამორიცხული რომ მაგიაც იყოს მეგობრებო, მაგრამ მეორე მხარე ხო აქვს მედალს, მეორე მხრიდან თუ შევხედავთ კიდევ, ეს იყო მისი გასავლელი გზა, იმ ცხოვრებიდან კარმული გაკვეთილები, კარმული ვალი, ნუ კარმული გაკვეთილი უბრალოდ, რაც ამ ადამიანს უნდა გაევლო. კიდევ მისი ენერგიები დრო ეს ადამიანი კი თქვენგან წასული და გაქცეული, მაგრამ ნახეთ რას ამბობს, დაბრუნება უნდა და ამბობს რომ ძალიან
შეპყრობილი ვარ შენით, დამოკიდებული ვარ შენზე, რაც არ უნდა გავიქცე, მაინც შენზე ვფიქრობ, სულ დროს ვუყურებ, სულ საათს ვუყურებ, როდის დავბრუნდები, როდის უნდა დავბრუნდე და რაღაც მსგავს ისტორიას ყვება მეგობრებო. ამიტომ ამ ადამიანს კიდევ უნდა რომ სცადოს თქვენთან დაკავშირებით. ნახეთ, საათი და დაბრუნება კიდევ ცდა. აი მეგობრებო. კიდევ ეცდება ეს ადამიანი თავიდან დაწყებას, შეიძლება დროსაც ელოდება, რაღაც დროს ელოდება, დროს შეარჩევს, სავარაუდოდ როდის მოვიდეს თქვენამდე, რაღაც ნაბიჯი როდის გადმოდგას, რაღაცის დროს ელოდება, რაღაცის დრო. კიდევ მისი ენერგიები ძალიან დიდი ტკივილი მაქვს ამბობს. ძალიან დიდი ტკივილს ვატარებო ამბობს. კიდევ ეს რა არის? საუბრობს ტოქსიკურ ურთიერთობაზე თქვენთან დაკავშირებით და რამდენიც არ უნდა ვეწინააღმდეგო საკუთარ თავს, მე მაინც ცუდად ვარ. უბრალოდ ამბობს, იცით რას ამბობს მეგობრებო? მე არ გაჩვენებ ჩემს ნამდვილ სახეს, თუ როგორ ცუდად ვარ, თუ როგორ მკვდარი ვარ, თუ როგორ განადგურებული ვარ, თუ როგორ დავრბი ვარ ამ სიმწრიდანო ესე საუბრობს. საცოდავი რაძალა ედგა. ძალიან ცუდად ვარო ამბობს კი. მე არ გაჩვენებ ჩემ ნამდვილ სახეს, არ გაჩვენებ თუ როგორ ცუდად ვარ. ნახეთ, ცუდად ყოფნა და მიღაბი. და ხო, ძალიან ცუდად ვარო. აი, მეგობრებო, შეიძლება ესე იჩდეს მარტო თავისთვის და სულ თქვენზე ფიქრობდეს, მაგრამ თქვენ ამ ყველაფერს არ გაჩვენებდეთ. უბრალოდ ამას ახლა ამბობს მისი ქვეცნობიერი. კიდევ რამდენიმე ბარათი მეგობრებო, ძალიან არ გამიგრძელდეს, თორემ მე ძალიან დიდი ემოციური ფონი აქვს და აი რაღაც ლაბირინთზე საუბრობს, ლაბირინთშია გახვეული. ძალიან ცუდათაა მეგობრებო, ერთადერთი იმის თქმა შემიძლია რომ უთქვენოთ ცუდად ვარ. ასე ამბობს, უშენოდ ცუდად ვარ, უშენოდ ძალა გამოცლილი ვარ, უშენოდ კრიზისი მაქვს, უშენოდ სიცოცხლე აღარ მინდა და მე შენს ლაბირინთში ვარ გახვეულიო. ნუ ეს შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობითაც და შეიძლება იმასაც ამბობდეს რომ მე ისეთ ლაბირინთში ვარ, რომ შენამდე ვერ მოვდივარ. ხო, რაღაც ესეთი. ხო, კი. ეს მეორე ვარიანტი უფრო ზედგამოჭრილია. იმიტომ რომ არასამართლიანობის ლაბირინთშია გახვეული ახლა ეს ადამიანი. მაგრამ შენ ხარ ჩემი ძალა, შენ ხარ ჩემი სტიმული, შენ ხარ ჩემი სიყვარული, შენ ხარ ყველაფერი ის, რაც შეიძლება ადამიანს გააჩნდეს და ეს ხარ შენ. შენ ხარ ჩემი სიყვარული, მხოლოდ შენ. სწავლით თუ გინდოდეთ. აჭიკჭიკდა მეგობრებო. ესეთი იყო მისი დღევანდელი ენერგიები, ასე რომ ხო, ესეთი იყო ნამდვილად მისი ენერგიები, მეგობრებო, ასე რომ იქნებ გითხრათ, ეს ყველაფერი, ანუ მოგწეროთ, იქნებ არ გითხრათ, მაგრამ შეიძლება ერთეულებთან დაემთხვას, იმიტომ რომ მართლაც ესეთი სიტყვებით მოვიდეს თქვენამდე. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ესეთი იყო თქვენი ენერგიები დღევანდელი და მე მინდა ახლა გადავიდე ჩვენი ტაროს დასტებზე. შეგახსენებთ, ჩვენი დღევანდელი საჯარო ლაივის თემა არის რა გააცნობიერა თქვენმა პარტნიორმა თქვენი არყოფნის დროს. რა გააცნობიერა თქვენი არყოფნით თქვენმა ჩაფიქრებულმა ადამიანმა. ხო, მოყვა ელვაში და აჭიკჭიკდა. რა გააცნობიერა თქვენი არყოფნით თქვენმა ჩაფიქრებულმა ადამიანმა, მეგობრებო, ასე რომ
ხო, აი ესეც საქმეა, რო გითხრათ, ესეც საქმეა, მეგობრებო. ერთი მხრივ ესეც საქმეა, რო გითხრათ. ესეც აღიარება ერთ-ერთი მისასალმებელი. ხო. უბრალოდ რა გულით ამბობს ისა საქმე. ეს კიდევ სხვა თემაა. და მერე კიდევ ის რომ აზრი ამ ყველაფრის. ხო. მე 2 წუთით მეგობრებო, 2 წუთით არა 2 წამით. შევიცვალო და პოზიცია თორე მერთან. მეგობრებო, სასწაულად ვერ ვბრალოთ. მაგრამ არა უშავს. მაინც თქვენთან ვარ. სიცილის და კარგი განწყობის ხალისი მაინც მაქვს. ეხლა ამას მე გამოვტოვებ. გამორიცხულ. მეგობრებო. ეხლა იწყება არ დავიწყება. აი ეხლა გამოვჩხრიკავთ ყველაფერს. რა გააცნობიერა თქვენი არ ყოფნით თქვენმა ჩაფიქრებულმა ადამიანმა მინდა სანთელზე მოვარო. სანთელზე უნდა მოვარო, მეგობრებო, იქნება ცეცხლის შემთებამ გამოაცოცხლოს. გაუთბოს ის გაყინული გული დაგონება, მეგობრებო. რამაც გაუყინა ის ქერო მიცით იგი ამბავი. აღარ შემიძლია. ეჭვიანობს თქვენზე ეს ადამიანი, რა გააცნობიერა და ის გააცნობიერა რომ ეჭვიანობს თქვენზე სასწაულად. ხა, ეხლა გავიგებთ ყოლიფერს. კი ბატონო, ყოლფერს. ეჭვიანობს თქვენზე. ეხლა ეჭვიანობის საბაბს აძლევთ თუ არ აძლევთ, ეგ მე არ ვიცი, ამას აქ ჩვენ არ განვიხილავთ. უბრალოდ თქვენზე ეჭვიანობს კი. აი, ეჭვიანობის სურათი. ხო, ეჭვიანობს თქვენზე და ფიქრობს, როგორ დაგკარგათ ესეთი სიყვარული. დაგკარგათ ზედმეტი სიამაყის გამო, ამაყობა ამ ადამიანის ერთ-ერთი დამაქცეველი საქმეა. დააქცია ოჯახი მისმა სიამაყემ, ქედმაღლობამ, ამაყობამ, აი გაუგებრობამ, ზედმეტმა სიამაყემ დაღუპა ეს ადამიანი. ეხლა ზის და გეტრფით შორიდან, ეს არის პლატონური სიყვარული. თქვენ ხართ მისთვის პლატონური სიყვარული, ეს არის ჯოჯოხეთი მისთვის. ძალიან კარგია ისე ამას რო გადისიცით. ხო, გააცნობიერა ის რომ ისე შორიდან გეტრფით. ხო, შორიდან, მხოლოდ შორიდან, ესეთიც ვერ დაგაკარებთ. ზუსტადაც მეგობრებო. ნახეთ, ეს ადამიანი ფიქრობს თუ როგორ დააბალანსოს ეს ურთიერთობა, მაგრამ თქვენ იმდენად უკვე ხმლების პოზიციაში შეგიყვანათ ამ ადამიანმა, რომ ვერ ხვდება საიდან მოგიდგეთ. მარჯვნიდან თუ მარცხნიდან, ნახეთ მეგობრებო, მარჯვნიდან თუ მარცხნიდან, ამ ხელით თუ ამ ხელით, თუ რომელით, და ხმალაობთ ასე, ხა. ხმალხანჯლაოთ მეგობრებო. სად ვიშოვო ხმალი და ხანჯალი. ახლა ეს მაფიქრებინეთ, სად ვიშოვო ხმალი და ხანჯალი. ხო, გემალებათ. ერთი სიტყვით გემალებათ, გაგირბით, იმიტომ რომ ეს ადამიანი ელოდება, როდის დამშვიდდებით, როდის დაწყნარდებით, როდის მოლბებით, ბოდიში. როდის დათბებით. ხო, რომ აი ესე არის ხმალაოთ. აი, ნახეთ, ორივე ხელში გიკავიათ ორივეს. ხა, ეხა ვის რა გიკავიათ და ვის რა გიკავიათ, მაგრამ მე არ ვიცი. ხა, ვის რა გიკავიათ, მაგრამ მე არ ვიცი, მაგრამ ორივეს გიკავიათ კი. ხმლები. ხა. არა, ნუ ზოგადად ეს ენერგეტიკულად თვითონ ფიქრობს ასე მეგობრებო. თვითონ ფიქრობს. ხო, იმპერია იძახი შენ და მე ავაშენებ აგანი იმპერიას. ხო, არა ბიჭო? იტალიაშიც არის თურმე იმპერია. ქალაქია თუ სოფელია არ ვიცი, მაგრამ იმპერია. ამით რო აცხადებენ დააკვირდი იქ. ანა მარია.
აი ეს უკვე მომწონს. ხა. მოკლედ, ამ ადამიანს უნდა რომ ფინანსებით მოვიდეს თქვენთან. მოვიდეს და ეს გაყინული გული გაგითფოთ. ეს გულგატეხილი გული გაგითფოთ. აი სამკუთხედები დაასრულოს. მე მინდა ერთი დიდი ფართო მასშტაბიანი სიტყვით მოვიდე თქვენამდე, მისი დაბარებული ამბავი მოვიტანო მეგობრებო. თვითონ ასე დამიბარა მე, მიბარებს აქ, ხშირად მიბარებს ამ ბოლო დროს, რომ არ დავთმობო ამბობს. ეს ადამიანი არ დაგთმობთ. ხო. კრიჟანია კი არ დაგთმობთ. ხო. არ დაგთმობთ. მაგრამ იცით როგორ მოვა არტისტობით. რა გააცნობიერა და ისე უნდა იარტისტოს. ის გააცნობიერა რომ როგორც წავიდა ისე უნდა მოვიდეს. ხო. თქვენთან დაცილება ძალიან დიდი გულის ტკივილი მოუტანა, იმედები გაუცრუა. გონება გაეფანტა. გული ორად გაეყო. ხო. ხო და ცუდათაა. მე არ ვიცი რას არტისტობდა თქვენთან, თავს რითი გაწონებდათ, რა ამბებს გიყვებოდათ მეგობრებო, რა იყო ამის უკან. ხო. რითი ხიბლავდათ, რა ზღაპრებს გიყვებოდათ არ ვიცი, მაგრამ არასრულყოფილებაში ვარო ახლა ვამბობს. ორი კარტი წამოვყვა. მეგობრებო, ნახეთ? ამ ადამიანმა იმ ფაზაში შეგიყვანათ, რომ თქვენ უკვე ყოყმანობთ, გინდათ, საერთოდ გინდათ ეს ადამიანი, კიდევ გინდათ? ზოგი ახლა ესე ფიქრობთ, საერთოდ რაღაც მინდა. ხა. უნდა თუ არ უნდა? წვიმად გადავიქეცი. აი ესე. თქვენ ესე ფიქრობთ, ახლა მინდა თუ არ მინდა? იმდენად შეგილახათ პატივმოყვარეობა ამ ადამიანმა, თავმოყვარეობა, პატივმოყვარეობა, დაგაკარგიათ ადამიანობა, შეიძლება ნერვები დაგაკარგიათ, დრო დაგაკარგიათ მეგობრებო. დანაკარგებში შეგიყვანათ. შეფერხებებში. ნუ ვისრა და ვისრა ახლა მეგობრებო, თქვენი სიტუაცია აიღეთ. ხო, ამიტომ ვაიმე. ვინ ჯანმრთელობა დაკარგეთ, ვინ ნერვები დაკარგეთ, ვინ რა დაკარგეთ, მაგრამ ტრანსფორმაცია. ამ ადამიანმა გააცნობიერა ის, რომ თქვენი დაკარგვით, თქვენი არყოფნით, თქვენი მონატრებით, თქვენი არყოფნიდან გამოწვეული ტკივილებიდან, სიტუაციებიდან გადასულია, თქვენ გადახვედით მეორე ტურშიო. თქვენ უთხარით, ესე გადააძუნძულეთ მეორე ტურში. თუ კიდევ არ ისწავლის ამ მეორე ტურში ჭკუას და არ გამოასწორებს სიტუაციას, კიდევ გადავა მესამე ტურში. ეს ტური არის ტრანსფორმაცია. ხო, ეს არის ტრანსფორმაციის ტური. ჩარჩენის ვარიანტი აქ არაა. უყურეთ, რაც ზევით და ზევით ადის საფეხურები ამ ტურში, მით უფრო მძიმდება ყველაფერი სიტუაცია. იმიტომ რომ იქედან მერე რაც ზევით ადის, ზევით, მაღლა და მაღლა. იქედან გადმოვარდნა, მეგობრებო, ძალიან საშიშია, ნახეთ? აი რა გავაკეთო? ხო, იქედან გადმოვარდნა ძალიან საშიშია. და ეშინია მას. საქმეც მაგაშია. სანამ ამოვა ბამბო მეგობრებო. ანუ თქმა და სურათიც ხო. ეშინია. ამიტომ ზევით ასულას, სულ ზევით ასულას, ხო? თავიდან დაწყება ქვემოდან ურჩევნია 0-დან სუფთა ფურცლიდან. რა თქმა უნდა. არ და მეც ეს ფთხილად. ხო, ნუ ეხლა უკვე სხვა თემაა. აბა რა, თუ გასკდა კვერცხივით, მე ვერ გეტყვი. აი ვეღარ შევიძლია. ხა.
თუ გასკდა. რაცო და ვინც იყო? მოკლედ, მეგობრებო, რა გააცნობიერა და ამ ადამიანმა გააცნობიერა ის, რომ ამ ტრანსფორმაციიდან რაც შეიძლება მალე უნდა გამოვიდეს, თუმცა ეშინია, რომ ახალი ცხოვრება დაიწყოს თქვენთან. ეს გააცნობიერა. სხვა გამოსავალი არ აქვს. ნახე, როგორ იხედება თქვენსკენ. ხო, რომ უკან არ უნდა დაიხიოს. აი რას ფიქრობს, აი რა გააცნობიერა. ნახე, აი მეგობრებო, უბრალოდ შეხედეთ ახლა. ესეც მე ვარ? მოდის, რევოლუცია. ხო, რევოლუცია მოდის. რევოლუცია მოდის, მეგობრებო, კი. ნუ ეხლა თქვენ თუ გინდათ იგია საქმე, თორემ ეს მოდის, კი. ნუ მოდის. ხო, ნახეთ? რა ვაშკაცურად მოდის? აუ. აი მე აღარ შემიძლია ხახნა. ხახი არ ხართ? მეგობრებო. კარტი არ ტყუის არასდროს. მეგობრებო, რამდენი ხანია რო გეუბნებათ, ჩვენ 2 წელია ერთად ვართ. ხო? სულ ვიმეორებ, რომ დააგვიანდება, მოდის, მაგრამ ვერ მოდის, მოდის, მაგრამ ვერ მოდის. ასე არაა? ხო ასეა, ანა მარია. რამდენი ხანია რომ მოდის? ვერ მევიდა. შინ მოუსვლელო სადახარო. არა, ჯერ ყაბალახითაა. ხო, ჯერ მთის კაცია ყაბალახითაა. ხო, ხედავთ ხო? ნაბადით. მთის კაცია ჯერ, მთიული მეგობრებო, იქნებ მართლაც მთიული იყოს ზოგიერთის პარტნიორი. რა ვთქვა, მაგრამ ხა შემთხვევითობას არ აქვს ადგილი. ხო იცი, შემთხვევით არაფერი ხდება. ხო. ცხენზე ჯდომა შეიძლება იცოდეს, ჯირითი შეიძლება იცოდეს, კი. ვაიმე, აღარ შემიძლია. ხო, თაშით წასულა. ასულა თაში. მეგობრებო, მოკლედ სასწაულია თქვენთან ყოფნა. აი რაც არ უნდა ცუდ ხასიათზე ვიყო, მე ამ ჩემს პლატფორმაზე გადასარევად გრძნობ თავს. ამ ადამიანს ეხლა ნერვები უმტყუნებს, ტყუნობს ნერვები. ნერვები უკვე საშველს აღარ აძლევს, იმიტომ რომ სადაცა გასკდება. იმიტომ გასკდება, რომ დაბრკოლებები, შეფერხებები, თქვენი ენერგია აკლია, თქვენი ძალა აკლია. და ამიტომ მოვა მოქმედებაში. კი, უკან არ დაიხევს. ნახეთ, რა გააცნობიერა, თქვენი არ ყოფნით, გააცნობიერა ის, რომ აუცილებლად უნდა მოვიდეს თქვენთან და თქვენამდე, იმიტომ რომ უთქვენოთ ეს ადამიანი ძალიან ცუდად კრიზისულ, კრიტიკულ სიტუაციაშია რო იტყვიან. ხო, რის ფასადაც არ უნდა დამიჯდეს, მაინც ვიბრძოლებო ამბობს. მოვალ, გამოვალ, ჩამოვალ, მოგიახლოვდები, ვიბრძოლებ. ხო, ამას ამბობს. კი, ამბობს. ნუ ეხა ესეთი პრაქტიკული ადამიანები ხართ თქვენ. ეს ადამიანი ჯერ კიდევ კარგად არ გიცნობთ. თქვენ რა შეგიძლიათ, ჯერ კიდევ კარგად არ იცის მან. ხო. ეხლა უნდა ვკითხო, მისი მოქმედება. აი, ამბობს, რომ უნდა იმოქმედოს. და ამბობს კი, აგერ მეგობრებო, აბატონო. ეხლა მინდა ამ სურათით გავაგრძელო. ხო, ამბობს, რომ მე უნდა მოვიდეო, აგერ ფიქრის რეჟიმი. მერთო. აგერ ფიქრის რეჟიმი მეგობრებო, არ ვიცი ხა, აი ესე. ფიქრის რეჟიმი, რომ უნდა მოვიდეს. ხო, ეხლა ვკითხოთ. მისი მოქმედება როგორი იქნება? ხო.
როგორი იქნება მისი მოქმედება. აბა. მეგობრებო, პირველ ჯერზე არ გაამართლებს რაღაცა ხელი შემშლელი ფაქტორი ექნება. რაღაც დაბრკოლებები აქვს, რაღაც წინაღობები აქვს. აი ხო გეუბნებით მეგობრებო, აი ამ ადამიანს თუ აქამდე ადვილად ეძლეოდა ყველაფერი, ეხლა ძალიან რთულად ეძლევა. ძალიან ბევრი დაბრკოლებები აქვს, ძალიან ბევრი შეფერხებები აქვს, ძალიან ბევრი ცვლილებები აქვს. მოკლედ ამ ადამიანმა უნდა შეიმუშაოს ტაქტი და თქვენამდე უნდა მოვიდეს ესე, თან ფარულად, იმიტომ რომ ხო იცით, რამდენმა ადამიანმაც იცის, იმდენი თვალიაო, ხო. აი სირთულეების კარტი ნახეთ. თქვი და აჰა. საწყალი. ხო. ძალიან რთულად ეძლევა თქვენთან მოსვლა, თუმცა უფალს ევედრება, რომ საშველი მიცეს კი. მისი მოქმედება მეგობრებო. მოჩვენებები აქვს დაწყებული თქვენთან დაკავშირებით. უკვე ეჩვენებით ამ ადამიანს. მოჩვენებები აქვს დაწყებული უკვე ამ ადამიანს, ელანდებით, ეფიქრებით, ესიზმრებით, ებოდვებით, არ ვიცი. რაც გინდათ ის დაარქვით, მაგრამ ამ ადამიანს შეიძლება ფინანსებით კონდეს, ფეხზე მყარად იდგეს, კარგად იყვეს, ფუფუნება კონდეს, ყველაფერი კონდეს, მაგრამ იცით რას ამბობს? მე უშენოდ არაფერი არ მახარებს. მე უშენოდ არ მინდა ეს ყველაფერიო. არ ვარ ბედნიერიო მეგობრებო. ის რასაც მე მივაღწიე, რის ფასად დამიჯდა ეს ყველაფერი. ან მიჯდება უშენოდ, რის ფასად მიჯდება. მე ეს ყველაფერი არ მაბედნიერებსო. ხო, ებოდვებით კი. აბოდებს თქვენზე მეგობრებო. ისე რა ვთქვა, მაგრამ არ არის გამორიცხული კიდე სიზმარში თქვენ სახელს რო აბოდებდეს. თქვენ სახელს ამბობდეს ძილში არაა გამორიცხული. ხო. თქვენ რა აგონიათ? ესე რო არ იყოს, თქვენ ეჭვგეპარებათ მეგობრებო? თქვენ გონიათ რომ ასე არ შეიძლება რომ ადამიანს დაიმართოს? ხო. რას უნდა ელოდოთ მისგან? მისი მოქმედება არის გამარჯვებისთვის. ნახეთ უბრალოდ ქვემოდან რა კარტები მოდის. ხედავთ ხო? გამარჯვებისთვის. გამარჯვება მისი სიყვარული თქვენთან. ეს ადამიანი მოულოდნელად მოგიახლოვდებათ. მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან ცუდათაა. ხო, ეს როგორ გამოუვა მან არ იცის, მაგრამ მოვა. აუცილებლად მოვა მეგობრებო. მოვა ბალანსისთვის. მოვა რაღაცეებისთვის გასარკვევად და მოვა იქნებ იმისთვის მოვიდეს, რომ სადმე დაგპატიჟოთ, ან სადმე დასვენება შემოგთავაზოთ, ან სადმე ერთად წახვიდეთ. მეგობრებო, 2 წუთი უნდა აფერეთ, თორე რა იცით, მე რა მჭირს. ხო, ამიტომ ელოდეთ მისგან რაღაც ნაბიჯებს, ოღონდ მართლა ელოდეთ მეგობრებო, ელოდეთ მისგან შემოთავაზებებს, ქორწილობანა, ნიშნობანა, თამაშობანა. ხა, და რაღაც ესეთი. ხო. აი ესეთებს ელოდეთ. ელოდეთ კი მეგობრებო. ტანგლი დუნგლი. ხო, ანა მარია, ნუ რა ქნას ახლა. ტანგლი დუნგლება ადამიანს და ეს ადამიანი გეუბნებით არ დაგთმოთ. ეს ადამიანი არ ვიცი რა გითხრათ და როგორ მოვიტანო თქვენამდე.
ახალ ალიანსებს ეძებს, ახალ შანსებს ეძებს, ახალ გზებს ეძებს ამ სიტუაციის გამოსასწორებლად. ეს ადამიანი მოულოდნელ საჩუქარს გპირდებათ, რაღაცას გპირდებათ, კი, გაგიკეთებთ. მოულოდნელ საჩუქარს გაგიკეთებთ ეს ადამიანი. ანა მარია ცოტა მორცხვი მყავს. აბიჭო, საჩუქარიც მოდის, ხა. მოდის მეგობრებო, აი რა ვქნა. ნახეთ? მოულოდნელი საჩუქარი. შეიძლება მოულოდნელად რო დაგეხატოთ, ესეც საჩუქრად მიიღოთ. ხა. ეხლა მინდა ვკითხო ჩემს ტაროს დასტას მეგობრებო. ისე ვზივარ, ეხლა ვერ დაგანახებთ უბრალოდ როგორ ვჩეხავ კარტს. ხა, ეხლა მინდა უბრალოდ ვკითხო ტაროს დასტას. თუ უნდა ენდოთ ამ ადამიანის მოქმედებას. თუ უნდა ენდოთ, თუ არის სანდო ეს ადამიანი. სასწაულია. თუ უნდა ენდოთ ამ ადამიანს. აი მანდ ვართ. აი ეხლა უკვე მანდ ვართ. მოვკალათ და ეხლა მე მეგობრებო. თუ უნდა ენდოთ ამ ადამიანს. ბევრის შემთხვევაში არა მეგობრებო. ზოგიერთების შემთხვევაში არა ეს ადამიანის სანდო. რადგან ეს არის ცირკის მასხარა. ადამიანი რომელიც შანს ვერაზროს ვერ იყენებს. ადამიანი ნახეთ რომელიც უპასუხისმგებლოდ იქცევა ზოგადად. ადამიანი რომელიც გპირდებათ და ამ დაპირებებს საშველი აღარ აქვს. ამ ადამიანს ძალიან ჩაუკაკუნებს როგორც ვხედავ მე სამყარო და უკვე უკაკუნებს სამყარო, იმიტომ რომ ან უკვე ჩაუკაკუნა სამყარომ კარგადაც მოაჯინა თავის ეკლებზე რო იტყვიან პირჩამხობილი. ხო ნახეთ? აი ესე თავის ეკლებზე პირჩამხობილი. აი ამ დანებზე წამოაგო თავისივე ხო პირჩამხობილი. და იმიტომ არის ეხლა გამწარებული, იმიტომ რომ ყოველთვის ესე არ გამოვა, უნდობლობა არ შეიძლება მეგობრებო. ხო, თავისი ტყუილებით წამოაგო, აი ესე. კიდე, თუ უნდა ენდოთ ამ ადამიანს. დანაკარგები. უსამართლობა, ხედავთ ხო? თქვენს თვალწინ ვიღებ მეგობრებო კარტებს. დაცილება, გულის გატეხვა, არასწორი გეგმები, თუ უნდა ენდოთ ამ ადამიანს. აი მეგობრებო, არა. თუ უნდა ენდოთ ამ ადამიანს. ამ ეტაპზე არა. არამც და არამც. არა მეგობრებო. ეხლა მინდა ერთი ესეთი შეკითხვა დაუსვა ამ ადამიანს, ამ მატყუარა ადამიანს. ეს ადამიანი შეიძლება იყოს 21-დან 40 წლამდე ასაკის. ხა. 40 წლამდე პლუს მინუს 5 წელი მეგობრებო. პლუს მინუს 5 წელი. ხა. რა შეკითხვა უნდა დამესვა? რაღაც უნდა დამესვა. მეგობრებო, აბა თუ გახსოვთ ვინმეს თუ ვთქვი რა შეკითხვა უნდა დამესვა. რაღაც ისეთი შთამბეჭდავი შეკითხვა უნდა დამესვა. ხო, რა მიზნებით მოქმედებს ეს ადამიანი? დაუშვათ, გატყუებთ. ხო, რა მიზნები აქვს? აი რა მიზნებია? მეგობრებო, აი რა მიზნები აქვს? ამ ადამიანს უნდა მოულოდნელად თქვენთან მოსვლა, იმიტომ რომ თქვენი ენერგიებით წარმატებას აღწევს. ეს თუ ბიზნესმენია, მოლაპარაკებებს აწარმოებს თქვენი ენერგიებით. აქ არის ასაკობრივი სხვაობა.
ან რაღაც განსხვავებულები ხართ. სხვაობა ბევრნაირი შეიძლება იყოს. ხო. ღამის უძილობა. ნახეთ როგორი იქნება მისი მოქმედება. ერთი ნაბიჯი წინ, ორი უკან. მოვა, წავა. მოვა, წავა. მოვა და ისეთი მოსვლა იქნება, რომ არასრულყოფილი, ერთი ფეხი თქვენთან იქნება, ერთი სხვაგან. ხო. აი ასე მეგობრებო. აი არის სამკუთხედები. ეს ადამიანი ეხლა აქ ვინც მოვიდა მეგობრებო, მოკლედ შემიძლია გითხრათ რომ ეს არის ტოქსიკური ურთიერთობა, ზოგადად ტოქსიკური ურთიერთობაც ბევრნაირია მეგობრებო. ადამიანი რო ესე გალოდინებს, ესეც ტოქსიკურია. ხო. გადაწყვეტილების წინაშე დგას სულ ვეჩნათ ეს ადამიანი. სულ გადაწყვეტილების წინაშე დგას. ვერაზროს ვერ ღებულობს ამ გადაწყვეტილებას. შეცდომებზე შეცდომები. ხო. ყუილებზე ყუილები. უბედური ურთიერთობა. თქვენ ამ ადამიანთან ბედნიერად უყურეთ როგორ ხარ. ერთად ხართ და ჩხუბობთ, ცალ-ცალკე ხართ და ჩხუბობთ. მე არ ვიცი ამას რა დავარქვა, მაგრამ უბედური ხართ ამასთანაც და ამის გარეშეც. ხო. რჩევა თქვენ. აი რჩევა ამ გამოსავალში, აი ამ ტაროს დასტაში, რაც მაქვს დარჩენილი, მეგობრებო, ერთი წუთით, ესე მინდა რომ გავაჩოჩო. რჩევა თქვენ, აი რას გირჩევთ, რა რჩევას მოგცემთ. ტარო. რჩევა თქვენ. ერთი წუთით, მეგობრებო, რჩევა თქვენ კი არა და მე მგონი თქვენს პარტნიორს აძლევს რჩევას. ერთი წუთით, მეგობრებო, აი ამ პაზლების ჩასმამ ხო, მოკლედ ვერაფრით ვერ ჩავსვი. ერთი წუთით, ჩემო ძვირფასებო. არა, აი ვერაფრით ვერ ვაკეთებ. დღეს აი რა ხდება? მადლობა უფალს, მეგობრებო. ხო, ნახეთ მეგობრებო. აქ რჩევა თქვენ შეიძლება მოგცეთ ესეთი, რომ თქვენ არაფერი არ უნდა გააკეთოთ. უბრალოდ თქვენ დარჩით იმ პოზიციაზე, როგორზეც ხართ ეხლა. არანაირი ნაბიჯის გადადგმა თქვენი გამორიცხეთ. თქვენი ნაბიჯის გადადგმა გამორიცხეთ. გოგონებო, თქვენზე მაქვს საუბარი. დანარჩენი რჩევა რაც აქ რაც არის, ეს არის მისთვის. ეს ადამიანი კიდევაც იბრძოლებს, კიდევაც ინერვიულებს, ის თუ გაინტერესებთ ვინმესთან ურთიერთობაში თუ არის, არ არის, აქ არავინ არ არის მასთან ერთად. უბრალოდ შეგიძლიათ მოირგოთ დამკვირვებლის როლი და დააკვირდეთ ამ ადამიანს.
როგორ იბრძოლებს, რას გააკეთებს თქვენთვის, მოქმედებას დააკვირდით ამ ადამიანს, მხოლოდ სიტყვებით საჭმელს ვერ შეჭამთ. თუ არ გექნებათ დადებული მაგიდაზე საჭმელი, ხო, მეგობრებო, ხო ასეა, შიმშილს ვერ დაიკმაყოფილებთ. ხო? ასევია? ხო. ამიტომ ამ ადამიანს აცადეთ, რომ იმოქმედოს თქვენთვის შესაბამისად და შესაფერისად. არანაირად არ გადადგათ ნაბიჯი თქვენ. თუმცა მე ვხედავ აქ მის ბრძოლას და თითქოს და ეცდება სიტუაციის გამოსწორებას. უბრალოდ ამ ეტაპზე არენდოთ. ამ ეტაპზე ეს ადამიანი ანუ იცით როგორაა, სანდო არაა იმას, რაც თქვენ გჭირდებათ, ეს ადამიანი ამ ეტაპზე ვერ მოგცემთ. დღეს ესეა. ეხლა დროს ვერ დავთვლი, არ ვიცი, ამ ყველაფერს რადო დაჭირდება, რა დრო იქნება საჭირო ამისთვის, მაგრამ თუ არ გინდათ ლოდინი, ესეც თქვენი გადასაწყვეტია და ნუ დაელოდებით, მეგობრებო. არ ვიცი დრო, სიყვარულის დრო არ ვიცი. რა გავშალო? ამიტომ ეს ადამიანი თვითონ გადმოდგამს. ამიტომ ეს ადამიანი გადმოდგამს თვითონვე ნაბიჯს და თუ გაინტერესებთ არის თუ არა ვინმესთან, ურთიერთობაში არავისთან არ არის. თვითონ გადმოდგამს ნაბიჯებს, ეს ადამიანი ამბობს, რომ ნახეთ, უბრალოდ ნახეთ აი როგორ არის, იბრძოლებს კიდევაც. ეს ადამიანი შეიძლება კიდევაც ბრძოლობს სადღაც თქვენ გამო, თუ არ იციან სახელდობრ თქვენი სახელი, იციან რომ ვიღაც არის და ეს ვიღაც ხართ თქვენ და თქვენ გამო კამათობს. მინდა გითხრათ, თქვენ ხართ მისთვის აუხდენელი ოცნება. მოკლედ ზოგადად ორივესთვის არის ის, რომ ერთმანეთისთვის ხართ აუხდენელი ოცნება. ხო, ძირითადად ეს ადამიანი ამბობს, რომ შანსი ვერ გამოვიყენეო. არასტაბილურობის შიში აქვს სირთულეების, ამ სირთულეებიდან გამოსვლის შიში აქვს, როგორ წავა ეს საქმე არ იცის. უბრალოდ და მოკლედ მთელი რიგი ამბები აქვს, მაგრამ დაელოდეთ თვითონვე გადმოდგამს ნაბიჯებს. მას აქვს ისეთი სიტუაცია შექმნილი, თავის დროზე შანსის არ გამოყენებით, ეხლა მას აქვს რაღაც ისეთი სიტუაცია, უკვე ძალიან რთულად ეძლევა ეს ყველაფერი და ამიტომ უნდა დაელოდოთ, თუ გინდათ დაელოდეთ, ესეც თქვენ გადაწყვიტეთ. ხო, ამიტომ ჩემო მეგობრებო, ძალიან რთული სიტუაცია აქვს მას. ყველაფერი მისდის უკან. ერთ პრობლემაზე მეორე პრობლემა ემატება, იმ პრობლემის მოსაგვარებლად კიდევ მეოთხე ემატება, მეათე ემატება და მოკლედ ქაოსი აქვს, რო იტყვიან ამ ადამიანს. ეს ყველაფერი იმიტომ, რომ თავის დროზე არ გააკეთა სწორი გადაწყვეტილება, შანსი არ გამოიყენა და არ მიიღო სწორი ნაბიჯები თქვენსკენ დაკავშირებით. ასე რომ, მეგობრებო, დაელოდოთ უნდა ამ ადამიანს. მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია. მოკლედ ესეთი იყო ტაროს რჩევა თქვენ. ეხლა გადავინაცვლოთ ასტრაბარათებზე. კითხვებზე პასუხები არ მაქვს, მეგობრებო. ძალიან გთხოვთ, გაითვალისწინოთ ჩემი სიტუაცია და პირობები. ყველა თითოეულ თქვენთაგანს პატივს გცემთ, ძალიან გაფასებთ, ძალიან მიყვარხართ, მეგობრებო, მაგრამ მე თავიდან დავიწყე ზოგადად კითხვებზე პასუხებით. მე პირველი ლაივები მქონდა კითხვებზე პასუხებით, მაგრამ ისეთი სიტუაცია შეიქმნა, მეგობრებო, რომ დავიფიცე და დავანებე თავი. ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ ჩემს გადაწყვეტილებას სცეთ პატივი. გთხოვნით მოგმართავთ. ხო, ამიტომ
აქ ისეთი სიტუაცია შემექმნა მეგობრებო, გოგოც და ბიჭიც პარტნიორები ორივე მეჯდა ლაივში და გოგო რო შეკითხვებს სვამდა, ბიჭი კითხულობდა ლამის რომ ვცოდნოდი პირადად სახით და შეხედულებებით, ხო? მე მგონი ფეხით ჩამომაკითხავდა აქ ბიჭი. აი ხო წარმოგიდგენიათ ეხა რა სიტუაცია იყო? ხო. ხო, ნუ ვიხალისეთ კი ჩვენ აქ სულ ხალისობთ. შეგიძლია უფასოდ ამ ყველაფერს ეწვიოთ შეძლების და გვარად მეგობრებო. ყველანაირი თანხების და სახსრების გარეშე. ხო, სურვილის ამებრ. სტუმრებს ვღებულობთ. კი. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო. ეხლა მინდა დღევანდელ ჩვენ თემასთან დაკავშირებით ასტრაბარათებსაც ვკითხოთ ეხლა, რას გვეტყვის, რა გააცნობიერა თქვენმა პარტნიორმა თქვენი არ ყოფნით. მერე მისი მოქმედება, მერე ანუ ყველაფერი გვაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. ხო, რას გვეტყვის ეხლა თქვენი პარტნიორი? მისი ჭირი მენახეთ ეხლა. აი მეგობრებო, რატომ მიყვარს ზოგადად? აი სწორ კითხვას რო დასვამ, პასუხებიც სწორად მოდის. რა გააცნობიერა თქვენმა პარტნიორმა და დავიწყებ იქედან რომ თქვენ ხართ ვარსკვლავი, თქვენ სადღაც გხედავთ ეს ადამიანი, აი როგორც კი გადაშლის წიგნს და პირველ გვერდზევე თქვენ ხართ. შთამბეჭდავად ჭიკჭიკებს, ნახეთ, წიგნი გადაშალა, ეს ხო პირველი ამოვიდა, წიგნი გადაშალა და დაგინახათ თქვენ. შეიძლება თქვენ ფოტოს უყურებდეს, აი ეს შეიძლება ხდება მართლაც პირდაპირ მნიშვნელობით ფოტოსურათით და თქვენ ფოტოსურათს ატარებდეს შეიძლება ეს ადამიანი საფულეში, ეს ერთი და მეორე ეს იყოს კიდევ სოციალური ქსელი, რადგან ვარსკვლავი გვყავს აქ, ეს შეიძლება იყოს კიდევ სოციალური ქსელი, როგორც კი გახსნის, აი სოციალურ ქსელში შედის პირველივე თქვენსკენ გამოეშურება, გამოექანება, გამოქანდუიწე ემართება ამ ადამიანს. გამოქანდუიწე ემართება ამ ადამიანს. ხო, ამიტომ თქვენსკენ მოექანება. მოექანება და თქვენ ხართ პირველი მიზანი მისი სოციქსელების, რათა გიხილოთ. მისი მზე, მისი მთვარე. აქეთ მზე, იქეთ მთვარე, უკან კიდე ვარსკვლავებია, მეგობრებო. სიზმარი უხდება ადამიანს ძალიან კარგად. ხო. ასე რომ, მეგობრებო, რა დავიწყება, ვის დავიწყება, რას ლაპარაკობთ, თქვენ დავიწყება, ასე ადვილი არაა. ამან უნდა წაიკითხოს მთელი რიგი დოხჩიპი ესეთი შელოცვები, რომ დაგივიწყოთ ამ ადამიანმა. დოხჩიპიც არ უშველის, მეგობრებო. არ უშველის. ხო. ნახეთ ეხლა. რა გააცნობიერა და ის გააცნობიერა, რომ ეს ადამიანი უთქვენოდ გამორიცხულია, მეგობრებო. ამ ადამიანისთვის უთქვენობა გამორიცხულია. ასე რომ, ხო, კიდევ რა გააცნობიერა და ის გააცნობიერა, მეგობრებო, რომ ამ ადამიანმა უყურეთ ახლა რა ხდება. რაღაც უნდა დაიწყოს. რაღაც უნდა წამოიწყოს. ხო. ახლა რა გავქნა არ ვიცი. რა გააცნობიერა და ის გააცნობიერა, მეგობრებო, რომ თუ ნებით არა ძალით. ხო. ნებით თუ არა ძალით. სვარკა კი არ ხარ, ზამეკანი ახარ. იქნებ დაგივიწყო. შენ ხარ ზამეკანია ეტყობა. ხო. აი ასე. ხო, ნახეთ რას ამბობს მეგობრებო. ძალით თუ არა, ნებით თუ არა ძალითო და ძალაში გულისხმობს ზემოქმედებას. ნუ რა ვქნათ ახლა სიყვარულის გამო ყველა ხერხი ნებადართულიაო, ხო? ესე გამოდის კი. ამიტომ ამას ფიქრობს მეგობრებო. ამას ფიქრობს. ამ მოქმედებას ფიქრობს ადამიანი, რომ რაღაცა ისეთი გაგიკეთოთ, რომ მოგაჯდოვოთ. მოიხიბლოთ მისი ონკანით. აი რა შემიძლია და რა გავაკეთო, მეგობრებო. ხო. დაუჯდომელი ლოცვები იკითხეთ, მეგობრებო, ყოველ საღამოს.
ხო? იქნება და წაგადგეთ. ხო, ვერ შეაცდინე, ხო? ვერ შეაცდინე. იქნება და ვიწყო. მე ხوار გიცნობ ისე შემთხვევით. შემთხვევით ხوار გიცნობ. რა ვთქვა, მარა? მოკლედ მეგობრებო, კაი, ხუმრობა იქეთ იყოს და გავაგრძელებ. მეგობრებო. თუმცა ეს ადამიანი კი ამას შეიძლება ფიქრობდეს, მაგრამ არა. იქნება და ამას ფიქრობდეს, მეგობრებო, უბრალოდ ეს არის ბოლო მისი ხერხი, ხო, ამის გამოყენება, მაგრამ ისე ამბობს, რომ ძალიან სულ მაღალი ადამიანი ვარო, სულ დაბალი არ ვარო, მეგობრებო, ანუ მე არ ვიცი ხა რა დავარქვა ამას, რომელიც სულ მაღალზე საუბრობს ადამიანი, რომელიც სულმდაბლობას გამოიჩენს, ჩემთვის სულმდაბალია ის, ვინც ამას აკეთებს, მეგობრებო, ამის გაკეთება არ შეიძლება. ხო. არ შეიძლება, მეგობრებო, ამის გაკეთება. რას გვეტყვის კიდე დღევანდელ ჩვენს თემასთან დაკავშირებით, თქვენთვის ჩაფიქრებული ადამიანი? ხო, რას გეტყვით, მეგობრებო, ეგოისტი. ეს ადამიანი არის საკუთარ თავზე შეყვარებული ამპარტავანი, ერთი ამპარტავანი ადამიანი. მომიტევეთ, მეგობრებო, მაპატიეთ ჩემი გამოთქმისთვის. ხო. საკუთარი სარკის წინ დადგება და საკუთარ თავს აი ნარცისული, ხო, ალბათ ნარცისიც არის კი. ნახეთ, მეგობრებო, ეს გვირგვინი თქვენ ხო ჩამოაცვით ამ ადამიანს და მე ჩამოამხვეთ. ხო, თქვენი ჩამოცმული გვირგვინია ეს, მეგობრებო. ამიტომ ელოდება ისევ და სარკის წინ დგას ახლა, რატომ ჩამომამხვეო თავზეო? ეს გვირგვინიო. თუ ამის ღირსი არ ვიყავიო, სასწაული თუ გინდოდეთ. თავის თავს აქებს. როგორი მიმზიდველია, როგორი სექსუალურია და როგორი ხო. გოუხმეს ის წასახმელი ძირში. ხა. აი ესე მეგობრებო. აი აღარ შემიძლია, ღმერთო, აღარ შემიძლია მეგობრებო. ხა. როგორი სექსუალურიაო, გოუხმეს ძირში მეგობრებო. რა სიტყვით დემეთანხმებით? მეგობრებო. უკაკუნებს სამყარო, უკაკუნებს. ასე მიამწყდი აკუთხეში, ნახეთ მეგობრებო, აქიდექი. ასე ეუბნება. ხო, აი აქიდექი. თუ ვერ ხდები რა უნდა გააკეთო, აი იმ კუთხეში წადი და დადექიო, ეუბნება სამყარო მეგობრებო. ანგელოზებიც ეუბნებიან ზუსტად. რა წადი და იმ კუთხეში იდგებიან. აი ასე. ამ კარებიდან ვერ გახვალ, ეუბნებიან მეგობრებო. იმიტომ რომ ვერ ხვდება. ჩლონგი. ხო, დასჯილია მეგობრებო, დასჯილია მეგობრებო. კიდევ რას გვეტყვის? ბოლო ეს საცოდავ დღეზე გაჩენილი. ბალანსი. როგორ ეჩხუბება საკუთარ თავს, მეგობრებო, ნახეთ. სად დავაშავე, სად შეცდი, ბუ, ეს ბუ, მეგობრებო. ბუ. აი, მეგობრებო, ნახეთ, გამოიქცევა. აცადეთ, მეგობრებო, და ეს ადამიანი გამოიქცევა. ან სადღაც დარბის, რაღაცებს აკეთებს, დარბის, მეგობრებო. გადარბენებს აი საცოდავი. ხო, გონება ჩლონგი, დეგრადირებული. რა სიტყვების კორიანტელი მომდის, მე ახლა ნუ მაპატიეთ, მეგობრებო. უმორჩილესად გთხოვთ, მაპატიეთ.
ხო იცით ახლა თქვენთან ერთად მეც გულისხმობ საკუთარ თავს. დეგრადირებულიც არის, გონებაჩლუნგიც არის, მაიმუნიც არის, აი რა ვქნა, ხო. და ესე კამათობს. ხო, აი ნახეთ ესე მთვარეს შუქზე დადგება და ესე ბუს ელაპარაკება. ბუს რა უნდა ელაპარაკო მეგობრებო? აი მისი სიტუაცია. ხო, ახლა ხვდებით ხო? აი ზუსტად მატყუარას როჟა. როჟა, ცოტა. მირონ წყალში ბევრჯერ უნდა ჩააყოფიო და ამოაყოფიო თავი, ანა მარია. მირონ წყალში. იგება და იშველოს ამ საცოდავს. ხო. არაფერი გაქვს საპატიებელიო, ყველაფერს ამბობო. ხო, ნუ რაცა აგერა მეგობრებო თქვენს თვალწინ ვიღებ ბარათებს. რას გვეტყვის ერთი კიდე, მოდი გავყვეთ კიდევ რას ამოხლარჩავს ერთი. საზღვრები, ვის საზღვრებს იცავს მე ვერ ხვდები, შეიძლება ლოცვებს კითხულობდეს. ეს თუ მუსლიმანია მეგობრებო, აი უბრალოდ ეხა შეხედეთ აქ ამის ეს უფრო გავს მერთო ბაშიაჩუქში რო იყო რა ქვია იმ ხალხს მეგობრებო ბაშიაჩუკი კინო და იქ როგორ უწოდებენ მუსლიმანებს მერთო მაპატიე მეგობრებო შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ მაგრამ მისი სიტუაციიდან გამომდინარე იმნაირი პოზაში დგას ხო ხო აი მისი სიტუაციიდან გამომდინარე იმნაირი პოზაში დგას და იმნაირი როჟა ყიზილფაშა ხო ყიზილბაში ხო აი ზუსტად მაგის სიფათი აქვს მეგობრებო აი ნახეთ თუ არა თხა არა ახლა თხა იგი მეგობრებო ელვაში ნავყოფ თხასავით არა აქ წერულაში რა სიტყვით თქვენ რა სიტყვით მეგობრებო ამის აქეთ ვერ გადმოხვალ სტოი ძახის საცოდავი მისი დღე ჭაკი ჭუა მოდი ვნახოთ თხა რამ შეჭამა თხა მიվել ვნახე თხა გელმა ჭამა თხა ხა ბატონო გახსოვთ ხო ეს ადამიანი არის მეგობრებო ერთი ადამიანი რომელსაც წინააღმდეგობის მეტი არაფერი შეუძლია და შინაგანად არის ცარიელი დაცარიელებული საკუთარ თავს ეწინააღმდეგება მეგობრებო ხო იმ ანტიაში გამოწყობილი ცარიელი ფიტული მოდი ასე ვიტყვი ხო ნუ ეხლა ეს უკვე სხვა თემაა ანა მარია რა თქმა უნდა ყველას აქვს თავისი ჯვარის ატარებელი ხო და ალბათ მოკლედ ეს ადამიანი ზის და რაღაცას წერს მეგობრებო ნახეთ რას გაჩვენებთ ახლა ეს ადამიანი მართლა შეიძლება იჩნდეს და რაღაცებს წერდეს შეიძლება უყვარდეს მემუარების წერა სულელი არაა მეგობრებო უჭკვიანესია სათავისოდ ოღონდ ჩვენ ახლა აქ ვღადაობთ კი და ვხუმრობთ და უბრალოდ ამით ვხალისობთ და ცოტა გულსაც ვატანთ და ვაყოლებთ და მართლაც ახლა რასი სულელია ადამიანს შეურაცხყოფას არ ვაყენებთ უბრალოდ კინოთეატრი მიყვავს
ხო, ნუ რა გავაკეთოთ ახლა, ხო, ცოტა თუ არ გავიცინეთ, ხო, ცოტა თუ არ და გავიცინეთ, სხვანაირად შევიშლებით, ხო? ამ ცხოვრებას სხვანაირი თვალით ვერ შევხედავთ, თუ არ გავიცინეთ, სხვა ვერაფერი არ გამოგვივა. ხო? თან ეს ჩვენი ჩაფიქრებული ადამიანი კიდე ხო ყოველ ჯერზე აქ ხელს გვიწყობს, რომ ვიმაიმუნოთ. ნუ რა გავაკეთოთ ახლა? როგორი მაიმუნიცაა თვითონ, ისე მისდის საქმე. ხო, იმაში როა რა ქვია, სირკო ქვია, სირკო ქვია ჩემ შვილსო და როგორი სახელიც ქვია, ისე მისდის თავის ცხოვრებაო. აბატონო, მეგობრებო, ნუ რა ვქნათ ახლა? ხო. ესეთია ცხოვრება. ხო და სახელი ახლა მე ვერ გეტყვით რა ქვია ამ ადამიანს, მე არ ვიცი, მაგრამ ხო, ნუ რა გააკეთოს? ეს ადამიანი ზის ახლა და მის გავლილ ამ სახელის და შესაბამის ცხოვრებას წერს. ფურცელზე გადააქ. ხო, ფურცელზე გადააქ. იქნებ რაღაცას აკეთებდეს ხელით. იქნებ რაღაც საბუთებთან კონდეს ამ ადამიანს საქმე შეხება. ხო. იქნებ მოგზაურობდეს, ან მოგზაურობაზე ფიქრობდეს. მე ყველაფერს ვიტყვი და თქვენი სიტუაცია მოირგეთ, მეგობრებო. ეს ადამიანი შეიძლება ფორმიანიც იყოს, რაღაც საბუთებთან კონდეს საქმე, შეიძლება ამის სიტყვას ძალა კონდეს, ფასი კონდეს. ხო. თქვენთან მიმართებაში აფერი ფასი არ აქვს, დაკარგა ფასი თორე. ხო. თქვენთან მიმართებაში დაკარგა ფასი, ძალა და მოქმედება თორე. ხა, სხვასთან გასდის და თქვენთან არ გაუვიდა, მეგობრებო. თქვენ სულ სხვანაირები ხართ, თქვენ არ გავხართ სხვებს. ხა. თქვენთან არ გამოუვიდა ის, რაც სხვებთან გამოსდიოდა. ესაა საქმე. გაიგეთ? აი, მიხვდით? თქვენ არ გავხართ ამ უკან მოფარფატე ფერიებს. კაბას ამოფარებულ ანგელოზებს არ გავხართ, მეგობრებო. სირკუა ბალანჩივაძეო. კი ბატონო. ბევრი შემთხვევაში მართლაც მასია, ზედ გამოჭრილი სახელი და გვარია მისთვის. ხო, თუმცა ნახეთ, მეგობრებო, ხო გეუბნები, თქვენ არ გავხართ სხვებს, თქვენთან არ გაუვიდა ეს ყველაფერი და იმიტომ სჭირს ახლა რაც სჭირს მას. გაკვეთილი ჩაუყარეთ ხონურად, რო იტყვიან. ვის ვირზე შესვით და გაამწესეთ უკან. ხო, ვინ ვირზე და ვინ ჯორზე და ვინ ტივზე და ვინ ნავზე და ვინ სად და ვინ სად, მეგობრებო, ახლა არ ჩავეციკლოთ ამ ყველაფერს. ხო, ამიტომ ამ ადამიანს შეიძლება ბევრი რამე აქვს დასაწერი თავის ცხოვრებაზე, არც ის აგამორიცხული. ეს ოღონდ ხუმრობის გარეშე, მეგობრებო. ძალიან ისეთი მჭერმეტყველი გამომეტყველებით ზის და რაღაცებს აკეთებს, წერს, ხატავს, კარგავს თუ რას აკეთებს არ ვიცი, შეიძლება მართლაც რაღაცებს აკეთებდეს, თავისი ოთახი კონდეს და იქ მარტო იჯდეს და შეიძლება ესე ჩვევად კონდეს, რომ რაღაცებს აკეთებდეს. ხელგამოსული ადამიანი, ოქროს ხელება ერქვას შეიძლება, მეგობრებო, არაა გამორიცხული ზოგადად. მე ხა შეურაცხყოფას მართლაც ზედმეტად არ მევაყენებ ადამიანს. ხო, ამიტომ უბრალოდ ყველამ თქვენი პოზიცია მოირგეთ. თქვენ ძალიან კარგად იცით, ეხლა რისი მაგნიციცაა თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი. შეიძლება იყოს გემის კაპიტანი, შეიძლება იყოს მოსამართლე, გამომძიებელი, ადვოკატი, მეზოვე, მესაფლავე, ბარმენი, მენეჯერი, ექიმი, ექთანი, ნუ რა ვიცი, რაღაც ფორმიანი, მეგობრებო. ხო. ადამიანი შეიძლება იყოს კიდევ ისეთი, რომელიც მგზავრობდეს, სულ გადაადგილდებოდეს აგერ სამყარო და მოგზაურობა. ხო, ხშირად გადაადგილდებოდეს შეიძლება კიდევ. ხო. რაღაც თავისი საქმიანობა აქვს ამ ადამიანს, კი. ეს ადამიანი რაღაც თავისი საქმით დაკავებულია, რაღაცა აქვს თავისი სფერო. ამიტომ ხა მე არ ვიცი, ძალიან ბევრი ვართ, მეგობრებო, ლამის 9000-მდე ვართ ასული.
ყველას ერთნაირი ვერ იქნება, ხო? ამიტომ თქვენი სიტუაცია აიღეთ. ამ ადამიანს შეიძლება კიდევ კონდეს ჯდომითი საქმიანობა, კომპიუტერი, რაღაცებს აკეთებდეს, ხო? უბრალოდ იჯდეს და ეს იყოს მისი სფერო. ხო. ნუ რა ვიცი, ვის რა და ვის რა. მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო. ელოდეთ ამ ადამიანიდან რაღაც დაბალანსებას ურთიერთობის. ეს დაბალანსება შეიძლება იყოს ბუნებრივიც და ხელოვნურიც. ბუნებრივი არის მისი მოსვლა, ბუნებრივში იგულისხმება მისი მოსვლა თავისი ქმედებებით და ბუნებრივი და მეორე რა ვთქვი კიდე ღმერთო, აი წამებში მავიწყდება. და მეორე არის ის, რომ ნაძალადევი არის კიდევ რაღაცების კეთება. ანუ ზემოქმედებით. ხელოვნური, ხო? აი წამებში დამავიწყდა მეგობრებო. ამიტომ რომელით მოვა, ეგ არ ვიცი, მაგრამ ორივეს გამოიყენებს. ხო, მისვლა. კი ბატონო. ამიტომ ნებისმიერ საქციელს ელოდეთ მისგან და არ გაგიკვირდეთ და არ გაოცდეთ, თუ კი რაიმეს კიდევ ისეც გააკეთებს, რასაც არ ელოდებით. ნუ სხვანაირი ამ ადამიანს არ შეუძლია. მოდი ახლა მე მინდა ეს ასტრაბარათები გამოვიყენო, მაგალითად დროის ფორმულაში. დროის, მაგრამ სად მაქვს მისი წიგნი არ ვიცი მეგობრებო. ძალიან მინდა ახლა უბრალოდ რაც გამიფიქრე ის. კი, აგერ მაქვს. ერთი წუთით. და მოდით ჩაიფიქრეთ ახლა მისი წასულ-მოსული ხასიათიდან გამომდინარე, მისი გამოჩენა თქვენთან დაკავშირებით, თქვენ ცხოვრებაში. ჩაიფიქრეთ მეგობრებო და ორი ვარიანტი. ნახოთ აბა. ორი ვარიანტი, პირველი და მეორე. პირველი, ეცეთ ასე მოვიღებ. პირველი და მეორე. ჩაიფიქრეთ მეგობრებო. თუ კი საჭიროება მოითხოს მოვიტანო რაიმე განსხვავებულს. განსხვავებული შემიძლია ბევრი რამე მოვიტანო, მაგრამ ნუ კარგით. ეხლა ჩემო გეფასება. თეთრი და შავი. კარგი, თეთრი და შავი რა გამთქვი. თეთრს მოვიტან. თეთრი იყოს პირველი და შავი იყოს მეორე. ჩაიფიქრეთ და დახუჭეთ თვალები, მეგობრებო. მოდუნდით, დახუჭეთ თვალები და ჩაიფიქრეთ რა დროის ვადაში გადმოდგამს თქვენსკენ თქვენთვის ჩაფიქრებული ადამიანი ნაბიჯებს. ჩაიფიქრეთ და მერე თვალებს როდესაც გაახელთ, საითაც გაგექცევათ, რომელიც უფრო მეტ ყურადღებას მიიქცევს თქვენს, ის აი ესე დაადეთ თითი ეკრანზე და ანუ ეს იქნება თქვენი ენერგეტიკულად პასუხი. და მე ამოვიღებ შესაბამისად. და წავიკითხავ, რომელი არის თქვენი პასუხი. იმედია მოასწარით, ვინც ვერ მოასწარით, მეგობრებო, შემდეგ დააპაუზეთ და აუცილებლად მოკლედ. პირველი, ვინც ჩაიფიქრა,
რა დროის ვადაში გადმოდგამს თქვენთვის ჩაფიქრებული ადამიანი თქვენსკენ ნაბიჯებს. მეგობრებო, ჩვენ წეღან რა ვთქვით? მე მგონი ჯერ განმარტავ ეხლა ამ ყველაფერს. წეღან რაც ვთქვი ზუსტად ბოლოს. შემთხვევით არაფერი ხდება, ხო იცით? ალბათ ეს უნდა გწოდნოდათ. აი ზუსტად პირველი, ვინც ჩაიფიქრეთ, ეს ადამიანი ეხლა დავკონკრეტდები იმაში, რომ ბოლო არის ეს, თუ თქვენთან არაფერი გამოვა, აუცილებლად მაგიაზია წამსვლელი. და ეხლა გეტყვით ამას როდის გააკეთებს. ეხლავე გეტყვით მეგობრებო. ეხლავე გეტყვით როდის გააკეთებს ამ ყველაფერს. ვადა ამ ყველაფრის. სასწაულით უგინდათ. ერთი წუთით მეგობრებო. ერთი წუთით. სად წავიდა არ ვიცი. ერთი წუთით მეგობრებო. თქვენთვის ჩაფიქრებული ადამიანი მოგწონთ ხო? რა დღეშია მოგწონთ ხო მეგობრებო? აჰა. დავიცით მეგობრებო. ერთი წუთით. სასწაულით უგინდათ. აი მეგობრებო, სასწაული, სად გაქრა ეხა ეს სურათი? გაგიკვირდეთ თუნდაც. იქნებ გიკვირთ, მაგრამ ვერ ნახე. აჰა, პირველი. მოკლედ მეგობრებო, ნახეთ ეხლა. ამის პასუხია თავისი ნაბიჯების პასუხია მარტი. თვეების და მიხედვით მარტი ეს ადამიანი მარტამდე გაცდით. თუ კი თქვენ ნაბიჯებს არ გადადგამთ, თვითონ გააკეთებს ამ ყველაფერს მარტში. ეს იქნება მარტი. მარტი და ივლისი. მარტიდან ან მარტში გადმოდგამს ნაბიჯებს ან ივლისში, მეგობრებო. მარტი და ივლისი იქნება ესეთი ღირსშესანიშნავი დღე, ასე რომ ელოდეთ ამ ადამიანს მარტში და მარტში თუ არ გამოუვა ივლისში. ესეთი იყო პირველი პასუხი. ვინც აირჩიეთ მეორე? თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი რა დროის ვადაში გადმოდგამს თქვენსკენ კონკრეტულ ნაბიჯებს? პასუხია მოდი სანამ პასუხს მე მოვძებნი, განმარტავ ამ კარტს. ისე მეგობრებო, ამ ბარათს. ეს ბარათი არის წინააღმდეგობის. ეს ბარათი არის დაცარიელებული, წეღანაც ამოვიდა და ესეთი შინაგანად ეს ადამიანი არის ცარიელა, ფიტული. ამ ადამიანიდან კონკრეტულ ნაბიჯებს უნდა ელოდოთ. რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ შემოდგომაზე. შემოდგომამდე, მეგობრებო, მე შეიძლება ვთქვათ, შეიძლება დაემთხვეს, შეიძლება არ დაემთხვეს. უბრალოდ თქვენი სიტუაციიდან გამომდინარე, ალბათ თუ დაუკვირდებით, შეიძლებაც და მართლაც ეს დრო იყოს საჭირო იმ დეპრესიიდან, იმ სიტუაციიდან გამოსასვლელად, იქნებ პირდაპირ მნიშვნელობით პატიმრობაშიც იყოს ეს ადამიანი და დრო სჭირდებოდეს მის იქედან თავის დაღწევას, ხო? ჩემო ძვირფასებო. ამიტომ წინააღმდეგობის კარტი რადგან არის, მართლაც შეიძლება ბევრი წინააღმდეგობა კონდეს მას და ამიტომ შემოდგომამდე ვერ მოახერხოს და პასუხი არის შემოდგომა. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ლაივი. მშვიდობიანი ღამე მინდა გისურვოთ, ბედნიერი დილის გათენება მინდა გისურვოთ, მინდა
ესენიც გაჩვენოთ ბოლოს. ძალიან მიყვარს, ძალიან მომხნევებს, ძალიან მახალისებს ჩვენი ცოცხები, ჩვენი ბეფანები. ბეფანა ესენი ჯობია ბევრ ადამიანს. ხა, ჩემთვის ზოგიერთ ცოცხალ ადამიანს, ზოგიერთების ყოფნას ჩემს ცხოვრებაში იმ ადამიანების, ვისაც თითქოს და ცოცხლად მოაქვს თავი, ეს ცოცხი მირჩენია მე. ხო, უბრალოდ მართლაც ტიპები არიან, ანა მარია. მართლაც ტიპები არიან. ხო. მართლაც ტიპები არიან, კი ნაღელანაილი ცვილფილი აქვს. ხალი რო აქვს ცვილზე, პროსტა გიჟდები. ხო, ძილის წინ მაგარი იყო, კი. მოკლედ, მშვიდობიანი ღამე ჩემო, რამაზებო, ჩემო, ძვირფასებო, ჩემო, სიმპათიურებო, ბიჭებო. არიან ბიჭები, რომლის პოზიციასაც დავიჭერ. აი, არიან დატანჯული ბიჭებიც. არიან გოგოები, რომლებიც საზიზღრულად ექცევიან ბიჭებს. არიან ესეთი დატანჯული ტანჯულა ბიჭებიც, მეგობრებო. ბიჭებო, მე თქვენს მხარეს ვარ. ხო, ასე რომ გული არ გაიტეხოთ, ვისაც მართლა წრფელი გული გააქვთ, ვისაც მართლა სიყვარული შეგიძლიათ, ვისაც ჯოჯოხეთი გაქვთ გავლილი, ვისაც ურთიერთობა წმინდა, ვისაც აფერისტობა არ შეუძლია, ვისაც ბოღმა არ შეუძლია, ვისაც ღალატი არ შეუძლია, მივესალმები ისეთ ადამიანს. ორ გულს, არა, ერთ გულ ადამიანს, გინდ ბიჭი იყოს, გინდ გოგო, გინდ შარვლიანი, გინდ კაბიანი, მნიშვნელობა არ აქვს. რომელი სქესის იქნება, მივესალმები ყველა ერთგულ პატიოსან მშრომელ ადამიანს. აფერისტი ადამიანები მძულს, მეგობრებო. ადამიანი, რომელიც თვალებში გიყურებს და გატყუებს. მოკლედ, მშვიდობიანი ღამე ყველას. ბედნიერი დილის გათენება ყველას. ძალიან მიყვარხართ, ძალიან გაფასებთ, ძალიან მეიმედებით. თქვენ ხართ ჩემი სტიმული და მინდა იყეთ ბედნიერები. მეგობრებო, არაფერზე არ ინერვიულოთ, არაფერზე არ იდარდოთ, არ იშფოთოთ. ეხლა დაწექით და ჩათვალეთ, რომ თითქოს ერთ კარგ თეატრს ვუყურეთ, რომელიც არის ძალიან ისეთი ხალისიანი, ხო? ჩემო ძვირფასებო, ჩვენ აქ ვხალისობთ. ხო, ამიტომ ძილის წინ გაიხსენეთ ეს ხალისობა და დაიძინეთ მომღიმარი სახით. აი, ნახეთ, დილითაც ესე გაგეღვიძებათ, გეფიცებით. ხო, აი, დილითაც ზუსტად იმ პოზიციაზე გაგეღვიძებათ, რა პოზიციითაც დაიძინებთ, რა განწყობითაც დაიძინებთ, ასე რომ ბედნიერ ნოტებზე გისურვებთ ამ ყველაფერს. თეატრი მსახიობების გარეშე ვერ იქნება. ამიტომ ის მსახიობებიც საჭიროა, უბრალოდ მსახიობებს გააჩნიათ. ხო. ნამდვილად ანა მარია, ნამდვილად ჩემო მეგობრებო. ეხლა მე ერთ ესეთ რაღაცას ვიტყვი. ჭია მაია, ხვალ თუ კარგი დარია, გაფრინდი, ხო ასეა მეგობრებო? ზოგადად ხო ასე ხდება? ჭია მაია, ხვალ თუ კარგი დარია, გაფრინდი. ჭია მაია, ხვალ თუ კარგი დარია, გაფრინდი, ხო და ერთს გავიმეორებ კიდევ. ჭია მაია, ხვალ თუ კარგი დარია, გაფრინდი, ხო და აღარ არის. ასე რომ ჩემო მეგობრებო, ბედნიერი ხვალინდელი დღე გქონოდეთ, ასე რომ აბა დროებით. კი, ლამაზია. ლამაზია ძალიან. საყვარლობაა და ლამაზია. აბა დროებით მეგობრებო და გელოდებით კომენტარებში. მადლობა ყველას, ნახვამდის.